ფოთშის მანანდო ჯაშვილი ამბობდა და ხომ მე რო დააკვირდეო ყველაზე ნაკლებად ვირტუოზი მუსიკოსი მაინც ყველა სხვა პროფესიის წარმომადგენელზე უფრო ბედნიერია, იმიტომ რომ იმას საღამოს ინსტრუმენტი ელოდება სახში. სცენაზე გასვლის წინაწუთები, როგორც ამბობს, ყველაზე რთული წუთებია. მოწესრიგება, ბოლო აქცენტები, ორკესტრთან, დირიჟორთან კომუნიკაცია, ფარდის ნაკეციდან დარბაზის დაზვერვა. მუსიკაზე არაფერს ამბობს, მაგრამ სადღაც იქ უკვე არის. მე სცენაზე ფეხს დგამს და როგორც ინტერვიუს დაგეგმისას მითხრა, იქ უკვე მე და ჩაიკოვსკი ვრჩებით ერთად. ისე გამოვიდა, რომ ელისო ვირსალაძე მისი ცხოვრების მთავარი გადაწყვეტილების მთავარი აქტიორია. ინტერვიუს დროს გამოუტყდა, დედასთან ერთად 8-9 წლის იქნებოდა, როცა პირველად დაესწრო საფორტეპიანო კონცერტს ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრში. პირველად ნახა ელისო ვირსალაძე და საკუთარ თავთან დადო პირობა. მე დაუკრავ ბეთჰოვენს ამ დარბაზში. გავა ზუსტად 20 წელი და პირობა შეასრულებს. მუსიკასთან პირველი შეხებაც, ნოტების სწავლაც დედას ბრალდება. შედარებით გვიან დაიწყო მუსიკაზე სიარული. რაღაცა ფერი და არომატი აქვს მუსიკას, რომელიც შეიძლება გაიგო და სხვაგან გადაგიყვანოს იმ მომენტში. რაღაცა რომელსაც დედა მიმღერის, ალბათ. მაგრამ ზუსტად არ ვიცი. ძალიან ნიჭიერია და ჩემი და იგონებდა ხოლმე. ახლა თავი შულიშვილებთან იგონებს იმ მომენტში. უფრო მახსოვს ფერი იმ ხმის, რომელსაც მე ვერაზოს ვერ გავიმეორებ. როცა სწავლის პერიოდს იხსენებს, უნდა რომ ყველა ის ადამიანი ჩამოთვალოს და არავინ გამორჩეს, ვინც მისი როგორც მუსიკოსის ჩამოყალიბებაში რაღაც დატოვა. მეშვიდე მუსიკალური სკოლა და არაჩვეულებრივი ქალბატონი ლეილა მუმლაძე. მე ვედით ჯერ მეშვიდე მუსიკალურ სკოლაში, შემდეგ ნიჭიერთა წლებში დოდო სინცაძის კლასში და დოდოსგან ფაქტურად წავედი ჯულიარში. 90-იანებში ბიჭი ნოტებით. იყო ცოტა ბულინგი, ცოტა საშიშიც, მაგრამ პირველი წარმატება სწორედ კლასელებმა გაიზიარეს და ყველაზე დიდი გულშემატკივრები გახდნენ. ამ ყველაფერს ახლდა გაყინული კლასები, კონცერტზე გასვლის წინ მოხსნილი ხელთათმანები. მე იყო სრულიად სხვა სამყარო, ჯულიარდი, ნიუ-იორკი და ისევ ადამიანები თანადგომით. გურა მახალაიას ინიციატივით და პაატა ბურჭულაძის ფონდი ავნანას მხარდაჭერით და ნონა შენგელაიას ოჯახის ერთობლივი ტრიო შეიკრა და გადაწყვიტეს, რომ ქართულს უნდა ესწავლა ჯულიარდში და გააგზავნეს ჩემი ჩანაწერი და მიმიღეს. ასევე პირდაპირ წამიყვანეს სრული დაფინანსებით. ძალიან გვერდში დამიდგა მაშინ ბატონი გურამი, პატა, ჩვენი სახელმწიფოც და ასევე სრული სტიპენდია ჯულიარდიდან. ტომინა ჯერში რომ ჯერი მიდის ნიუ-იორკში შემდგომით რა აღმოჩნდება, ესე აღმოჩნდა და დავჭით 11 წელი. იქ ისწავლა, როგორ უნდა იყოს თავისუფალი, დამოუკიდებელი მოქალაქე და პროფესიონალი. გვერდით არგიზის მუდმივად მაესტრო. მიდიხარ ეკითხები, მაგრამ მუშაობ მარტო. ასე ისწავლა, რომ ბახს შიდა ხმები აქვს. რჩები როიალთან და ნოტებთან პირისპირ. კითხულობ ეძებ სიღრმეებს, გეგმავ კონცერტებს, ხდები შენი თავის მენეჯერიც. ალბათ ანტერპრენერობა, რომელიც ასე პირდაპირ უკვე ისწავლება დღეს და ძალიან ბევრმა დაირქვა ანტერპრენერის სახელი. მაგრამ იქ თუ მე 16-17 წლის ასაკში მომიწევდა ჩემივე კონცერტის კარნეგი ჰოლში დაგეგმვა და პროგრამების დაბეჭდვა და აფიშაზე შეთანხმება, ეს არ წარმომედგინა, რომ შესაძლებელი იყო და თან შეგიძლო, რომ ყოფილიყავი შენი თავის მენეჯერი. მე იყო პირველი სამსახური, პირველი კონცერტები, საოცნებო სცენები, ფესტივალები, კონკურსები, 11 წელი ნიუ-იორკში და კარიერული ნაბიჯები. ორჯერ კარნეგი ჰოლი და მე მსოფლიო საუკეთესო დარბაზები. 202 განსაკუთრებული სცენაა, რადგან აქ ვართ, ამიტომ მახსენდება, იმიტომ რომ როცა იქ ქალბატონი მანანდა ოჯაშვილი იჯდა, ეს ყველა გამოსვლა იყო კონცერტი აქ. გამიმართლა და კარგი მოგზაურობების სია. ლასკალას თეატრი, კარნეგი ჰოლი ორჯერ, ჯულიარდის სხვადასხვა საკონცერტო დარბაზი. განსაკუთრებული იყო ლოტეს კონცერტ ჰოლ, რომელშიც ეტევა 5500 კაცი სეულში. და რაღაცა მიუხედავად იმისა, რომ სტადიონს გავს, თანაც ძალიან ინტიმურია. წამში შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება, რომელზეც ბევრი ბევრს ფიქრობს. დიდ პრობლემებს მარტივად უყურებს და წვეთს. აი მარტივი თემა კი შეიძლება გართულდესო. უფრთხილდება დროს, ამიტომაც ბევრგანაა და ბევრს ასწრებს. რეპეტიციას, კონცერტს, კონსერვატორიას, ტელევიზიას, გართობას, მეგობრებს. ოთხ შაბათ-დილას გადავწყვიტე რომ თბილისში მინდოდა და კვირას გამოვფრინდა. ისე დიდი გადაწყვეტილება მე ვფიქრობ რომ მალევე უნდა მიიღო.
იმიტომ რომ უფრო საინტერესო ხდება მე. კლასიკურ მუსიკასთან ერთად უსმენს კლუბურ ტექნო, ელექტრონ მუსიკას, ჯაზ, მღერის და ცეკვას, მაგრამ შუმანი, შუბერტი და შოპენი მისთვის შეუძლებელია. შეუძლია დაუკრას 12 საათის განმავლობაში და არ დაიღალოს, არ მოშივდეს. ანდრეში მხოლოდ რამდენიმე წუთით შეეხოს ინსტრუმენტს, მაგრამ იცის, როგორ შეუძლია როიალს გადაუხადოს სამაგიერო. ყოველ დღე ხელახლა მიყვარდება და ყოველ დღე ხელახლა ვჩხუბობთ მე და როიალს. კი. და ძალიან ეჭვიანია სხვადასხვა როიალი. ეს რისტერზე უეჭვიანია რომელ ინსტრუმენტზე? ინსტრუმენტზე ვერ ეჭვიანობს, უბრალოდ ვერ იტანს, როდესაც მუსიკას შორდები და სხვა რამეზე ფიქრობ. გართობა და მეგობრებთან ყოფნა ეს მისი ყველაზე დიდი სიამოვნება და კიდევ ერთი რამ, რაც განსაკუთრებულად უყვარს. ფესტივალის შემდეგ დიდი დასვენება აქვს. მანამდე კი პიანისტ პასკალ ნიმიროვსკის მიერ დაფუძნებულ ცნობილ მუსიკალურ ფესტივალს International Piano Masters უმასპინძლებს. ათეულობით სტუდენტი მთელი მსოფლიოდა და აქედან 15 ქართველი. განსაკუთრებულ შანსს აძლევს მსოფლიო დონის მუსიკოსების მასტერკლასები და შესაძლებლობა მიიღო შეთავაზება. მათ შორის მისი სტუდენტიცაა, რა გასწავლა დათუნამ როგორც პედაგოგმა მეთქი. მე ჩავძვრე ნოტებში და დეტალურად გავარჩიო. ისწავლებს, ა? ანუ ხეზიას თუ გასწავლა? შეძლებს. ცოცავ, ვერავდივარ, მაგრამ ცოცით მაინც. ისომ დღეს თბილისის კონსერვატორიაშია, მიუხედავად იმისა, რომ ანაზღაურებაზე საუბარიც არღის და ეს მისთვის დიდი სიამოვნება, მანეჰე დოიჯაშვილის დამსახურება. იმავე კლასში ამეცადინებს, როგორც თავად ამბობს, მისი გურუს სახელობისა. აი აქ მინდა ვუყუროთ, უსმინოთ და არაფერი ვთქვათ. დადამ, დადამ, დადი, პაპამ. დადი. დადამ, დადი. აბა რა, და მუსიკა სხვანაირი გამოვიდა, არა? უფრო სერიოზულია. იბრწინე. ნახევარ საათში კონსერვატორიაში კონცერტი აქვს. რა თქმა უნდა, ნატალია ქუთათელაძესთან ერთად. ეს ტანდემი თავისთავად შეიქმნა, როგორც სასცენო და სატელევიზიო წვლილი. აბა. ვცდილობ რომ გავამდიდრო ჩემი რეპერტუარი, მაგრამ განსაკუთრებით იმ პიესებს, რომელზეც მე მიმუშავია, ან სცენაზე ხშირად გამიტანია, ან ნატალიასთან ერთად შეგვისრულებია. ნატალიკო დღეს გმირია ჩემი, იმიტომ რომ ჭეცა. არა, პირიქით. მე მგონი. გამარჯობა, როგორც კი შემოვა კადრი გადაიტანე. დღეს მოკეთ ყველაზე რთულ დღეს შევხვდით ჩვენ ერთმანეთს. ჩაიკოსკის რეპეტიცია, გადარბენა, მოსწავლე, ნატალიკოსთან ერთად სცენა. არის მომენტი, როცა დარბა სრულად გრძნობს რამდენიმე ასეულ ადამიანს, როგორც ერთი ამოსუნთქით. ეს ქიმია როცა ჩდება, ესე იგი გამოვიდა. ბოლომდე შენს თავს წურთნი, რომ იყო იმ კონკრეტულ მოცემულ პიესაში კომპოზიტორთან, შენს იდეებთან, რომელიც ჩაიფიქრე მისადინეობის დროს, რეპეტიციის დროს, მაგრამ მაინც არის რაღაც კიდე უხილავი, რომელიც ეგრეთ წოდებული ქიმიით არის სახელწოდებული, რომელიც ხდება ზუსტად იმ მომენტში. არის ხოლმე შემთხვევები, როცა განწყობა მოქმედებს და შეიძლება სულაც არ გინდოდეს იმ მომენტში სცენაზე გასვლა, ან არ გიხაროდეს იმ მომენტში რაღაც კონკრეტული მიზეზების და გამო, მაგრამ აქაც ალბათ პასუხისმგებლობა არის. დროსთან ერთად სხვა ხარისხის პასუხისგებლობა მოვიდა და მანერები, რომლებიც ყველასგან გამოარჩევს. სცენის წესები მუსიკოსების და პიანისტების მოგონილიაო. ადრე ინსტრუმენტი სხვანაირად იდგა და კონცერტიც 10 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. ეს გართობა იყო. შუალედებში კი ბანკო, ჭამბა, ცეკვა და ისევ მუსიკა. დიდი მნიშვნელობა აქვს ფიზიკურად ხელის გამოყენებას, შენი ტორსოს გამოყენებას, ფეხს როგორ დაარტყამ პედალს. არის რაღაცა ცუდი ჩვევების, რომელზეც უნდა იმუშაო და თქვა გააქრო. ელისო ვირსალაძე სულ ამბობს ხოლმე თავის ინტერვიუებში, რომდესაც თუმცა არაზოს ქონია მას ზედმეტი მიმიკა, მაგრამ ის ძალიან ცნობილია მისი ერთგვარი რაღაცნაირი გაყინული სახის მიმიკით. იმიტომ ის მთლიანად მუსიკაში უშვებს ენერგიას. არ არის ეს თვათ კარგი, რომდესაც მანერულია პიანისტი. მე მაქვს მისი რაღაც კონკრეტული ჩვევები, რომელზეც ფიქრობ, რომ კიდევ უნდა გადავუჭირო და გავაქრო. მისგან მარტო მუსიკაზე არ გაიგებ ბევრს, დარც მარტო მუსიკით შემოიფარგლება. ამ მანერების უკან გიჟური სილახის ბიჭია, რომელსაც ასაკის მატების მიუხედავად ყველგან შინ და გარე დღესაც დათუნას ეძახიან. ბევრს ასწრებს, ბევრგანაა და იცის, რომ ჯერ მაქსიმუმი არ გაუკეთებია. შეიძლება ხვალ ისევ რადიკალური გადაწყვეტილებები მიიღოს, ბევრი რამ შეცვალოს, მაგრამ არა მუსიკა.
ჰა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 ჰ